მშვიდობის, გუშინ ცოტა დაგვიღალდა და მაინც რაღაცეები მოვასწარეთ და დღეს მოვედით ეხლა, აი ეგ სპიკლები დაყენებული გვაქვს 13 ფოსიანი, გუშინ ჩავთე კიდევაც და სტოლზე დავდო ჩართული. ეხლა დანახე. ეს მეორე სპრინკლერია, ნუ ქვედა მხარის სპრინკლერი, აი როგორც ხედავთ. ქვედა მხარის და უბრალოდ აი კუთხეში მესამე და აქეთ მეოთხე სპრინკლერები დავაყენეთ. ნუ აქ ეხლა ცოტა მიწას დავაყარით. ეტყობა კიდევაც აქეთ დამრიცია, მიწას დავაყარით სპრინკლერამდე. ჩვეულებრივ მიწაში დაიმალება. აქეთ ეს ეხლა ვიწყებთ, ანუ ეს სპრინკლერი, აქ თვითონ ოთხი სპრინკლერი და ერთი ბოლოში, ეხლა ბოლოში ეს მოწევ თუ დაინახავთ. აი კი მიწაში ჩამალულად ჩანს. მგონი აგერ კი მოწევ იქიდან მიყრას. აქეთ. საკეთ დავაყენეთ ეს მწვანე ყუთი და.